ქრისტეს მიერ საყვარელო ძმანო და დანო, ჩემო სულიერო შვილებო. მე მინდა მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი. მე მინდა ჩემს ქალაქში, ახალციხეში, ასმენდის და ადიგენის რაიონში მცხოვრებ ყველა ადამიანს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი. ადამიანი ეს არის ღვთის ქმნილებათა შორის ყველაზე უფრო განსაკუთრებული. მას ღვთისაგან მინიჭებული აქვს თავისუფლება და მინიჭებული აქვს შემოქმედების უნარი. ამიტომ განსაკუთრებულად უნდა ვუფრთხილდებოდეთ ერთმანეთს და უნდა გვიყვარდეს ჩვენს გვერდში მყოფი ყველა ადამიანი, მიუხედავად მისი სოციალური მდგომარეობისა, ეთნიკურობისა თუ რელიგიისა. მე მინდა ყველა ადამიანს მიულოცო დღევანდელი დღე და ვუსურვო, რომ დამდეგი 2015 წელი ყოფილიყოს სიყვარულის წელი, ყოფილიყოს ჩვენი ქვეყნის ერთსულოვნების და ჩვენი ქვეყნის გაერთიანების წელი. ღმერთმა მრავალ შობა ახალ წელს დაგასწროთ. ამინ.